ამწუთებში ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ასაჯაროვებს პარლამენტში შესვლის მომხრეთა და მოწინააღმდეგეთა სიას. ჩვენ შეგვიძლია სწორედ ეს სია შემოგთავაზოთ, ჩამონათვალი ადამიანებისა. მე ძალიან გამიჭირდება აქედან წაკითხვა, თუმცა ჩვენს მაყურებელს აქვს შესაძლებლობა, რომ სწორედ ეს სია ეკრანზე იხილოს. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ გუშინ გაიმართა პოლიცსაბჭოს ხდომა ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში, აზრთა სხვადასხვა ბა გამოიწვია საკითხმა, უნდა შესულიყვნენ თუ არა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრები 2016 წლის პარლამენტში. გუნდის აზრი ამ თემასთან დაკავშირებით ორად გაიყო, არსებობდნენ მოწინააღმდეგეებიც და მომხრეებიც. მე შემიძლია ვთქვა, რომ მოწინააღმდეგეებს შორის არიან ნუგზარ წიკლაური, კობა ხაბაზი და აკაკი მინაშვილიც, ასევე ვახტანგ ლემონჯავა, გიორგი კარბელაშვილი. თქვენ შეგიძლიათ სრული ჩამონათვალი ახლა იხილოთ. ეკა ხერხეულიძემ თავი შეიკავა საკუთარი პოზიციის დაფიქსირებისგან.